გამოიცანი საჭმელი. ევროპული საჭმელი ვარ? არა, მე ქართული საჭმელი ვარ, ხო, რა თქმა უნდა, აი ეჭვიც არ მიპარება ვაფშე. ქართული ვარ? კი. აბა რა. ყველაზე ქართული ხარ. ყველაზე ქართული ვარ? მე ქართული საჭმელი ვარ? რა თქმა უნდა, ქრისტი, რა თქმა უნდა. ჩემი საჭმელი ხორციანია? არა. მე უხორცო როგორ დამახატე, ქრისტი? ჩემი საჭმელი წვნიანია? ანუ სუპი არ არის. სუპი, ესე იგი რაღაცა სუპი. არა, სუპი არ არის. რახან ხორციანი არ არის, კახური საჭმელები გამოირიცხა. კარგი, ჩემი საჭმელი იმერულია? არა. არ და იმერლებს რა გემრიელი საჭმელები აქვთ? მე ყველიანი ვარ? ყველი მირებია? არა, ყველი არ გირევია. ჩემი საჭმელი მეგრულია? კი. ო, მეგრული საჭმელებიც გემრიელია, მშვენიერი. ჩემი საჭმელი, აი საცხოვებში და იმებში რო იყიდება. ცომეულისგან არის, გამომცხვარია? გამომცხვარი არ არის. ჩემი საჭმელი ყველიანია? დიახ. მეგრული ხაჭაპური. არა. არა? არა, კიდე ეგრე იტყვი რაღაცას და წააგებ. მე ქვაბში ვიხარშები? კი. ქვაბში ვიხარშები? ვიხარშები. და რა, მე რამდენ რაღაც იხარშება ქვაბში. პირდაპირ სულგუნი ხო არა ვარ? აა, ეს არა, ეს არა. კითხვა, აი, ანუ სულგუნი არ არის საჭმელი, ეს არის სულგუნი არის პროდუქტი, რომლითაც საჭმელს აკეთებ. ხვდები? ამით შენ კითხვა დაკარგე. არ დავკარგე, რა თქმა უნდა. ხორციანი საჭმელი ვარ? ხორციანი საჭმელი ხარ. რადგანაც არ ვრცხვები, ვიხარშები და ხორციანი საჭმელი ვარ. მე ზუსტად მე ელარჯი ვარ. მე ერთი წამი. ელარჯი ვარ, გავიმარჯვე ხალხო, იმიტომ რომ ყველიანი მარტო, ანუ ყველიანი უეჭველი გიქნებ. სხვა არაფერი გამახსენდა. მოვიგე. მე ხინკალი ვარ, გიორგი. არა აქვს მნიშვნელობა რა ხარ? არ შეიძლება. შენ წააგე და მე მოვიგე. კომენტარებში დაწერეთ რომ მე მოვიგე. მე გავიმარჯვე, კომენტარებში დაწერეთ რომ მე გავიმარჯვე. არა. შენ ხო ხარ ნახევრად მეგრელი. ხო. ეხლა შენ მითხარი ელარჯი გირჩევია თუ ხინკალი? აბა თქვი, აბა თქვი. ხინკალი გირჩევნია. ხინკალი გირჩევნია? აი მე ვერ გადავწყვეტდი ეგრე, იმიტომ რომ ელარჯიც ძალიან გემრიელია. ნუ ყველი ძალიან მეყვარს. და ხინკალიც ძალიან გემრიელია. აუ დასავლეთში შევჭამეთ ელარჯი. აუ რა ელარჯი იყო ბიჭო. აბა, გახსოვს? სენაკში. სენაკში. ხარჩო რომ მოყვა. აი მე ხარჩო და ელარჯი.